დილა მშვიდობის ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო დღის ინფორმაცია. დღის ინფორმაციას მოგაწოდებთ ტარო თქვენ. როგორი დღე იქნება თქვენთან მიმართებაში დღევანდელი დღე? პირადი ურთიერთობა, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, საქმიანობა, მუშაობა, თქვენი ჯანმრთელობა და დღის ჩანაფიქრი. ტრადიციულად აი ეს 4 საკითხი. პირადი ურთიერთობების საკითხი. ნახოთ აბა როგორ ხედავს. თქვენთვის გაიშლება ოქროს ტარო. აი ნახეთ ბედის ბორბალი. გამოჩნდა ქვემოთ ავჩეხი და ქვემოთ გამოჩნდა ბედის ბორბალი. დღევანდელი დღე სავარაუდოდ რაღაცის გადაწყვეტის დღე იქნება. რაღაც ბედის გადაწყვეტა, ან იქით, ან აქეთ. ნახოთ აბა როგორ ხედავს დღევანდელ დღეს ჩვენთან მიმართებაში. პირადი ურთიერთობა, დღის ინფორმაცია როგორ ხედავს? შეიძლება დიალოგი გამოჩნდეს, შეიძლება პიროვნების დაბრუნება, ნაბიჯები, მისი კონტაქტები, მისი მესიჯები, ახალი ურთიერთობის დაწყება. ნახოთ აბა რას ხედავს? რას ხედავს ტარო? გაიშლება სამ ვარიანტად ყველაფერი, ყველა საკითხი. პირველი ვარიანტი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ამოვიდა მეხუთე არკანი, იეროფანტი. პირველი ვარიანტი სამყაროს თანადგომა პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. შენელებულია ეს სიტუაცია, თითქოს აკვირდებით პიროვნებას და ისიც არ ჩქარობს. გაგვირდებათ, გიყურებთ, რა იქნება, როგორ იქნება, ძალიან კარგი, ნუ აჩქარდებით. სამართლიანობის არკანი ამოვიდა. აი ეს სიტუაცია, რომელიც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, ეს ურთიერთობა, რომელიც დადგა თქვენ ცხოვრებაში, ხო? აი ამის პირისპირ დადექით თქვენ ამ ურთიერთობის პირისპირ. აი ეს კონკრეტული პიროვნება რომ არის თქვენს გვერდით, აი ეს ყველაფერი არის სამყაროსთან გამოგზავნილი, ასე ვთქვა. და ნახოთ აბა აი ეს სამართლიანობის არკანი რა არის აქ დაფარული? რა არის? რა მხრივ უნდა რომ თქვენ ისწავლოთ ჭკუა? რა მხრივ უნდა რომ ისწავლოთ, უნდა რომ ნახოთ რაღაც გამოცდილება? კი ბატონო, სამართლიანობის არკანი, რომელიც დაკავშირებულია დაოჯახებასთან, ანუ სამყარო თვლის საჭიროდ, რომ თქვენ აი ამ პიროვნებასთან ურთიერთობა სერიოზულად შეაფასოთ. სერიოზულად, ვინაიდან ეს მოიაზრება, ნახეთ, სამართლიანობასთან ერთად მოიაზრება, როგორც ოჯახის შექმნა. პირველი ვარიანტისთვის იყო ასეთი ინფორმაცია, დღის ინფორმაცია. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ყველა საკითხზე, პირად ურთიერთობაზე, კარიერა, საქმიანობაზე, ჯანმრთელობაზე და დღის სიტუაციაზედაც გავშლილ სამ ვარიანტად. მიხვდით, ხო? გავშალეთ პირველი ვარიანტი. ახლა მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. ხო, აი აქ გადასახედია თქვენი გრძნობები, ეს ურთიერთობა არის გადასახედი, არის მცდელობა, რომ ცოტა დასასრულისკენ მიდრეკილება აქვს. აი ამ ურთიერთობას თითქოს უსიყვარულობისკენ რაღაც თითქოს ცალმხრივია. თავიდან ყველაფერი კარგად დაიწყო და ურთიერთ დახმარებით თითქოს ყველაფერი ლამაზად ჩანდა. მაგრამ მერე რა არის, იცი? მერე უკვე მცდელობა არის, რომ რაღაცნაირად შენარჩუნდეს ეს ურთიერთობა. აი როცა უკვე ეს მცდელობა იწყება, აი იწყება უკვე ურთიერთობის რღვევა. ხო, და ამიტომ გადასახედია ეს ურთიერთობა რამდენად არის თქვენი. ეს არის დღის ინფორმაცია პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით მეორე ვარიანტისთვის. მესამე ვარიანტი. ეხლა რომელი ვარიანტიც თქვენ თვლით, რომ თქვენ სიტუაციასთან არის ახლოს, აი ეს არის თქვენი.
მესამე ვარიანტი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი არის ბწყინვალე. უნდა გაჩვენოთ მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი არის ბწყინვალე. აქ ჩანს თქვენ წარმოიდგინეთ ბავშვიც კი, ბავშვი გამრავლება, ბედნიერება, სიხარული, მოვარდნილი ბედნიერება, წარმატება ამასთან ერთად და საკუთარ თავში ხართ დარწმუნებული, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. ეს არის დღის ინფორმაცია პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. თქვენ ხართ ამ ურთიერთობაში წამყვანი და ლიდერი. თქვენზეა დამოკიდებული თქვენი პარტნიორის გზნობები და აი როგორ გითხრათ, თქვენს მორჩილებაშია რა. თქვენ ახდენთ მის, ასე ვთქვათ, манипуляციას, ну, კარგი გაგებით. ზოგადად კარგი ურთიერთობა ჩანს. манипуляცია ეს თუ რაც არის, ყოველ შემთხვევაში თქვენი პარტნიორი მოყვებათ. იმიტომ რომ მოსწონხართ. ეს არის მესამე ვარიანტი. შემდეგ გადავიდეთ ახლა საქმიანობაზე. საქმიანობა. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. დღის ინფორმაციას გაწოდებთ. დღის ინფორმაციას. დღის ინფორმაცია. ერთი, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, აქ ჩანს გზების მოძიება, რომ უკეთესად წარიმართოს საქმე. ხო. უკეთესად რომ წარიმართოს საქმე. პირველი ვარიანტი. მოკლედ რაღაც ისეთი პერიოდს გადიხართ, ცოტა არ იყოს, გზებს ეწევთ, რომ უკეთესად განვითარდეს თქვენი საქმე და ამოხვიდეთ აი ამ მდგომარეობიდან და უკეთესი პირობები შეიქმნათ, ფინანსური პირობები. ფინანსურ მდგომარეობაზეა საუბარი. აქ ჩანს ისეთი მსუბუქი კონფლიქტური საუბარი თითქოს თქვენს პარტნიორებთან, თითქოს ადამიანებთან. შეიძლება ეს განიხილებოდეს სიტუაციას ებრძვით, სიტუაციას, რომ უკეთესი და უკეთესი გინდათ. აბა ნახოთ ბოლოს, აბა ნახავთ თუ არა თქვენს ადგილს ამ პირველი ვარიანტისთვის. კი ბატონო, აი აქ ჩანს ენერგიული ადამიანი, რომელიც აღწევს თავისას და ეს უკვე ძალიან კარგია. სამიანის კვერთხები, ირგვლივ არის ენერგეტიკა, ირგვლივ არის მიზან დასახულობა და მიზნების მიღწევა. გესმით? და თქვენ თვითონ წითელ მანტიაში ხართ და ეს წითელი არის ენერგია. თქვენ გაქვთ დიდი სურვილი, დიდი რწმენა, იმედი და ეს უკვე ძალიან კარგია. დღის ინფორმაცია იყო ეს პირველი ვარიანტისთვის, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. მეორე ვარიანტი საქმიანობის სფეროში, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი, ასეთი სიტუაცია. Ну, იცით რა არის, თქვენ იმკით დღეს თქვენი სულებური და გამოუცდელი ნაბიჯების გამო, მოდით ასე ვთქვათ. მაგრამ თქვენი ინტუიცია გეხმარებათ და კიდევ გამოცდილება გეხმარებათ იმისათვის, რომ გამოხვიდეთ აი ამ რაღაც გაურკვეველი ლაბირინთიდან. ამისთვის არის თქვენი ხნეობა, თქვენი რწმენა, თქვენი იმედი და თქვენი ენერგია. რომ თქვენ იბრძვით იმისათვის, რომ უკეთესად წარიმართოს თქვენი საქმიანობა. აი სულებური ნაბიჯები ნახეთ. სულებური ნაბიჯები, რომელიც გადაგიდგიათ თქვენ და მან რა მოგიტანათ? მოგიტანათ ის, რომ სასარგებლო განსაცდელი, სასარგებლო გამოცდა და აი ამ განსაცდელი თქვენ ძალიან ძალიან ძვირფასი გაკვეთილი გაიარეთ, ასე ვთქვათ, რომელიც გამოგადგებათ სამომავლოდ. შენიერი. აბა ნახოთ მეორე ვარიანტისთვის, როგორ წარიმართება თქვენი საქმიანობა. კონფლიქტის ზონიდან გასვლას გირჩევთ ტარო და აი ნახეთ განვითარება და რას ნიშნავს იცით ეს? ეს არის მრავალნიშნულოვანი არკანი, მოკლედ ფინანსური თვალსაზრისით ეს ძალიან კარგი არკანი. რაღაცა უნდა მოიმოქმედოთ, რაღაცა უნდა განაახლოთ. გზების მოძიება და ეს გზები გამოჩნდება, წარმატების არკანია და რას თავარია ღვთისმფარველობა.
მეორე ვარიანტი იყო ეს კარიერა, ბიზნეს, ფინანსები. Და მესამე ვარიანტი დაგვრჩა საქმიანობის თვალსაზრისით. Საქმიანობის სფეროში. Მესამე ვარიანტი. Მესამე ვარიანტი საქმიანობაშია, დავნახოთ. დღის ინფორმაცია. Სამართლიანობის არკანი ამოვიდა რა, სითხოვს. Სამართლიანობა. Სამართლიანობა. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რაღაცა ზედმეტი მოგივიდათ, მე მგონი თქვენ, ხო? გადააჭარბეთ, მე მგონი თქვენ სურვილებში, მეტი და მეტი, მეტი და მეტი. და ნახოთ და ამოდის კიდევ აქ რვიანის კვერთხები, რომ უკვე დროა რომ გაწონასწორდეთ. გაწონასწორდეთ და თქვენს ხელშია თქვენი ბედნიერება, აი ნახეთ. იცით რა არის, თქვენ თუ რამე გიშლის ხელ, გიშლით ხელს თქვენს ფინანსურ წარმატებაში, ეს არის თქვენი ზედმეტად რომანტიულობა. თქვენი ზედმეტი რომანტიულობა, ანუ პირადი საკითხები უნდა გამიჯნოთ თქვენს ფინანსურ საკითხებთან, საკითხებისგან. Ну, გამიჯნოთ როგორ ახლა ძალიან დიდ დროს უთმობთ თქვენ, ძალიან გზნობიარი ხართ და სენსიტიური თქვენი რომანტიული სიტუაციების მიმართ, გზნობების მიმართ, რასაც და ეს ენერგია აკლდება ფინანსებს. ყურადღება და თქვენი ზრუნვა, რაც აშკარაა. ასე რომ ეს გაითვალისწინეთ. შემდეგ გადავიდეთ ჯანმრთელობაზე, ჯანმრთელობის თემა, დღის ინფორმაცია. დღის ინფორმაცია, ჯანმრთელობის თემა. როგორ ხედავს დღის თემას? ამოვიდა ემოციები, ემოციები და ემოციები და ფიქრები და ფიქრები. აქ ძირითადად ჩანს პირველ ვარიანტში, ჯანმრთელობაში, რომ თქვენი ემოციური მდგომარეობა ჩანს, რომელიც მიმართულია თქვენი პირადი საკითხების მიმართ. ძალიან დათრგუნული ხართ, ძალიან ემოციური ხართ და ეს არის ერთგვარი სტრესი თქვენთვის. ამიტომ გაწონასწორდით, შემოკარგო, ზომიერად ისწავლეთ შეყვარება. სიყვარულს რაჯობია, კარგია რომანტიკული სიყვარული, მაგრამ ზომიერება ისწავლეთ, ზომიერება, რომ გქონდეთ აი ეს გონებაში რაღაცა სივრცე, დაიტოვეთ, რომ სხვა რამეზეც ფიქროთ. არ შეიძლება ასე თავით გადაშვება ამ სიყვარულში. მეორე, ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის საკითხი, მეორე ვარიანტი ჩანს, გადასარევი. უფ, შესანიშნავი, ემოციური ფონი, ფიზიკური ფონი. მეორე ვარიანტი, ეს არის უფრო ჯანმრთელი ადამიანებისთვის. ხართ ჯანმრთელი, როგორც აი არ ვიცი რა. ხო ხარ ლომივი თუ რა ეკითხება ხოლმე. ლომივი ხართ კი ბატონო. ლომიც ამოვიდავი. მესმა კარგად გამყოფოთ. ჯანმრთელობის ფასი არაფერი არ არის ცხოვრებაში. ხარ ჯანმრთელი, გაქვს უკვე ხალისი ყველაფრის. არ ხარ ჯანმრთელად და უკვე არაფერი აღარ გიხარია. მილიონებით ოქონდეს, ისიც აღარ გიხარია. კაც. მერე და ბოლოს დღის სიტუაცია. დღის სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს. ნახოთ პირველი ვარიანტი, ვინც გეგმავს დღეს რაღაცას. თქვენი სურვილი, რომ ისე იყოს, როგორც გინდათ დღევანდელ დღეს. დიდი ხნის მოლოდინის შემდეგ, დიდი ხნის მოლოდინის შემდეგ. იცით რა არის, თქვენ უნდა დაფიქრდეთ, რამდენად საჭიროა ეს, რამდენად აუცილებელია თქვენთვის ეს. აუცილებელია კი, რომ მოხდეს, აი დაუშვათ ის სიტუაცია, რაც გინდათ. რას მოგიტანთ? გაგიცნობიერებიათ, გულში ეკითხეთ, ერთგვარი ტესტი ჩაატარეთ, აბა, თქვენი თავი წარმოიდგინეთ, რომ უკვე აი ესე განხორციელდა, როგორც თქვენ გინდათ და რა მერე? და რა მერე? მერე უნდა წარმოიდგინოთ ეს წყალქვეშა დინებები, იქ პოზიტიური მხარეები, ნეგატიური მხარეები, ეს ყველაფერი, ყველაფერში უნდა წარმოიდგინოთ თქვენი თავი და თუ თქვათ გული რაღაცას გეტყვით, რომ არა, არა, ეს სიტუაცია ცოტა არ მომეწონა, მაშინ უნდა დაიხიოთ უკან. მაგრამ თუ გულიც გეტყვით, რომ კი, ყველაფერი კარგად არის, ესე იგი ეს სიტუაცია არის თქვენი.
აი აქ ცოტა რაღაც გაურკვევლობა და იმითო გეუნებით. ეს არ არის თქვენი სიტუაცია და ამაზე დაფიქრდით. ამაზე დაფიქრდით თითქოს სიტუაციას ფიქრობ თქვენ რომ მოხდეს ისე, რაც არ გეკუთვნით კი არა და უფრო თითქოს პრობლემას მოგიტანთ, რაღაც აი ისეთია და ამიტომ უფრო კარგად დაფიქრდით, ღირს კი ეს სიტუაცია თქვენთვის. მისვლა, ამ სიტუაციაში ყოფნა, ამ სიტუაციის განხორციელება და ასე შემდეგ. მეორე ვარიანტი დღის სიტუაციაზე. რას მოგიტანთ ეს სიტუაცია, ნახოთ. ეს სიტუაცია რაღაცას გასწავლით. რაღაცას მოგიტანთ, რაღაც ჭკუის სწავლება იქნება ეს. შავი და თეთრი ენერგიები არის აი ამ სიტუაციაში, ნეგატიური და პოზიტიური ენერგიები. არის აგრეთვე თითქოს ბედნიერების მოვარდნაც ამის პარალელურად, მაგრამ ნახეთ, ერთი ნეგატიური ენერგია თითქოს რაღაცა ბრძოლით მიღწეულია ეს სიტუაცია, ბრძოლით მიღწეული. თან გასწავლით რაღაცას ეს სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს. და თან კიდევ პარალელურად ამის პარალელურად ჩანს ბედნიერება, მოვარდნა. აი ამ ბედნიერებას უკვე შეირდებათ განვითარება, რომ თქვენ განაგრძოთ ეს ბედნიერება, თორე დარჩება ესე და შეიძლება უკან განვითარდეს, უკან დაიხიოს. აბა ვნახოთ რამდენად ჩანს ამ ბედნიერების გან აი გეუნებით არა. აი აქ მესამე ვარიანტია ეს უკვე. აი მესამე ვარიანტი თუ მეორე, მე მგონი მეორე ვარიანტია. მეორე ვარიანტში ჩანს უნდა გადაიხედოს ეს თქვენი სიტუაცია, აქაც შეეკითხეთ თქვენს ინტუიციას, თქვენს გულს და უნდა წარმოიდგინოთ თქვენი თავი ამ სიტუაციაში. ხომ არ გეჩვენებათ შემთხვევით, რომ თქვენ აი ამ სიტუაციისთვის ხართ უცხო, ან ზედმეტად ფიქრობთ, რომ თქვენია ეს სიტუაცია. გესმით? აი რაღაც ზედმეტად დარწმუნებული ხომ არ ხართ შემთხვევით და აი ამისი გადახედვა საჭირო ამ სიტუაციის. თუმცა თქვენ თვითონვე დაინახავთ დღევანდელ დღეს როგორ განვითარდება მოვლენები. მე მგონი აქაც ჯობს ისევე როგორც პირველ ვარიანტში უკან დახევა. მაგრამ კიდევ და კიდევ გეუნებით, თქვენ თვითონ მიიღეთ მონაწილეობა ამ სიტუაციაში და დაინახავთ თქვენ თვითონ როგორ განვითარდება მოვლენები. და მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი დღის სიტუაციაზე. მესამე ვარიანტი დღის სიტუაციაზე. თქვენი მოლოდინი და თქვენი ცრემლები ფუჭია. ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ, იმიტომ რომ აი თქვენი ნერვიულობა მოვიდა, მაგრამ აქეთ იქით არის გამარჯვების არკანები. ეს არის დაკავშირებული უფრო შეიძლება ფინანსური თვალსაზრისით თუ განვიხილავთ, ეს არის წარმატებასთან დაკავშირებული და თუ პირად საკითხებთან დაკავშირებით ვიმჯერებთ, მაშინ ეს არის პირადი საკითხები, მამაკაცის გამოჩენა, მამაკაცის გვერდით, საყვარელი მამაკაცის გვერდით ყოფნა. გინდათ გაჩვენოთ? აი აქეთ ეს პარტნიორი, ეს თქვენ ფიქრებში. და წარმატება არ გამოვრიცხავრო, წარმატებას ქონდეს ადგილი დღევანდელ დღეს. ერთი სხრი და მეორე სხრი საყვარელი მამაკაცის დაბრუნება. აი ესეთ ინფორმაცია მოვიდა სამ ვარიანტად და განვიხილეთ პირადი საკითხები, საქმიანობა, სამუშაო, კარიერა, ჯანმრთელობა და დღის ჩანაფიქრი. დიდი მადლობა, რომ მისმენდით, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. დიდი მადლობა მათ, ვისაც გამოწერილი აქვს ტაროს არხი და ვინც ეხლა იწერს. მადლობა ყველას, რომ მისმენდით და იყავით ჩემთან ერთად. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმეზიჯე, დავდგათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ეს ინფორმაცია წერია ყოველი ვიდეოს ქვემოთ. WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში როგორ უნდა დამიკავშირდეთ, Messenger-ში, Facebook-ზე როგორ უნდა დამიმატოთ, ყველაფერი წერია ვიდეოს ქვეშ. ხო. ასე რომ
მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება და დაებედნიერების მომტანი დღე ყოფილიყოს დღევანდელი დღე თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში და მერეც. მომავალ შეხვედრამდე.